მე შეიძლება რომ ვითხოვო? რა შეგვიანე როგორი ჩეკის იმასთან მიმართება შეიძლება როგორი ინკლუზიური განათლება თავისი რა თქმა უნდა მნიშვნელობიდან გამომდინარე ნამდვილად წარმოადგენს ჩვენს პრიორიტეტს და 2013 წლიდან ინტენსიურად დავიწყეთ ამ ყველაფერზე მუშაობა. რა თქმა უნდა ეს არის განვითარებადი პროგრამა, რომელსაც ჭირდება მუდმივად დახვეწა, დაკვირვება, შევსება და ასე შემდეგ. 2013-14 წლების მანძილზე ჩვენ მივაწყდეთ არაერთი რესურსი, სპეციალური პედაგოგები, ფსიქოლოგები შევქმნით გარემო ამ ბავშვებს, მაგრამ რა თქმა უნდა დახვეწის უკვე პროცესში საჭიროა ყველა იმ რესურსის აღჭურვა, ასეთი კლასების ინტეგრირებული კლასები მათ შესაძლებლობაში, რაც მათ დაეხმარება აი ამ პროცესის საგანმანათლებლო პროცესის სრულყოფაში. შესაბამისად ეს კომპიუტერები და პლანშეტები, რომელიც გადაეცათ, ეს არის განუყოფელი ნაწილი მათი საგანმანათლებლო პროცესისა, იმისათვის რომ ეს პროცესი იყოს სრულყოფილი, რომ განვითარდეს მათი მოტორიკა და ასე შემდეგ. ამიტომ მე შეგვიძლია ჩავთვალოთ როგორც მომდევნო ეტაპი განვითარებისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ძალიან კარგ შედეგებს გამოიღებს. ასმათ ჩხეტონიძე, ბატონო, დიახ, საგნის მასწავლებელი. ყველა ბავშვთან ვმუშაობთ ინდივიდუალური სასწავლო გეგმით, აქვე ვატარებთ ინტეგრირებულ გაკვეთილებს და პერიოდულად შეგყავთ საგაკვეთილო პროცესსაც ესწრებიან. პლანშეტებში ძირითადად პროგრამები ჩატვირთულია, ანუ აკადემიური უნარების განვითარებას შეუწყობს ხელს. ხდება კატეგორიზება ფრინველების, ხილის, ბოსტნეულის და ანუ ეს რა თქმა უნდა მათ აკადემიური უნარების განვითარებას შევიწყობს ხელს, შეუწყობს ხელს. ძალიან მოხარული ვარ, რომ არსებობს ინტეგრირებული კლასები შარშან რომ გაჩნდა, ეს იყო ძალიან დიდი წარმატება ჩვენთვის და ჩვენი შვილებისთვის, მოვფიქრობ და ამ სკოლაშიც, იცით, გამოვიყვანე სპეციალურად იმის გამო, რომ იმედი მაქვს, რომ ის პრობლემები, რომელიც ჩვენ მქონდა ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში, ნელ-ნელა მოვახერხებთ, რომ მოვაგვაროთ. მადლობა მინდა უთხრათ განათლების სამინისტროს, იმიტომ რომ რის შესახებაც ჰქონდა ჩვენ ყოველთვის განაცხადი, გათვალისწინებული იყო და ეს ძალიან გვახარებს და მინდა უთხრა მადლობა ჩვენს ადმინისტრაციას სკოლის, იმიტომ რომ ნელ-ნელა ჩნდება, იცით, პრობლემები, ეს ახალია ჩვენთვის ყველასათვის საქართველოში და ნელ-ნელა ჩანს ხოლმე ის სიძნელეები, რომლის დაძლევაც გვხდება და გამოგვიყვა სპეციალურად დამატებითი ფართი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი შვილებისთვის, იმიტომ რომ არის ხოლმე საჭიროება მათი განცალკევებისა დროებით. და იმედი მაქვს, რომ თქვენთან ერთად მოხდება მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლებას, თვითონ ადმინისტრაციისაც და არ იმოთხოვნა მათი ძალიან, რომ ამ მიმართულებით გაიზარდოს ცოდნა. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ მე როგორც ცენტრის ხელმძღვანელი რომ გავწიოთ. მე ვარ ცენტრის, აუტიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში, სოფიო კერესელიძე, ჩემი შვილი აქ დადის და ყოველთვის ვიქნებით მზად იმისათვის, რომ ყველანაირად დავეხმაროთ ამ სკოლას თუ სხვა სკოლას, თქვათ, ნებისმიერ პრობლემაში, რომელიც მათ ექნება. დიდი მადლობა თქვენ.